ჩრდილოატლანტიკური საბჭო საქართველოს გენერალური მდივნის ანდრეს ფოგრასმუსენის ხელმძღვანელობით ეწვია. ორდღიანი ვიზიტის ფარგლებში შეხვედრები ქვეყნის პირველ პირებთან შედგა. ვიზიტის განმავლობაში რასმუსენმა რამდენჯერმე დააფიქსირა, რომ საქართველო აუცილებლად გახდება ნატოს წევრი. საქართველო მრავალი თვალსაზრისით შეიძლება თქვა სამოდელო პარტნიორია ნატოსთვის. თქვენი ქვეყანა ძალიან ძლიერ როლს თამაშობს ჩვენ ოპერაციებში. თქვენ ახორციელებ ძალზე მნიშვნელოვან რეფორმებს და ერთგული ბრძანდებით დემოკრატიისა და ალიანსში გაწევრიანების თემისა. ავღანეთში თქვენ შეგავთ განსაკუთრებული წვლილი. თქვენი ჯარისკაცები თამაშობენ მნიშვნელოვანეს როლს. ჩვენი გადაწყვეტილებები ნათელია, ისინი არ შეცვლილა. ჩვენ ხარდაჭერას უცხადებს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობასა და სუვერენიტეტს საერთაშორისო აღიარებულ საზღვრებში. საქართველო გახდება ალიანსის წევრი იმ პირობით, თუ ყველა მოთხოვნა იქნება თქვენს მიერ დაკმაყოფილებული. საპროტესტო აქცია ლაფანყურში. მოსახლეობა იმის შემოვლით გზით სარგებლობას ითხოვს, რომელიც ტურისტულ კომპლექს ლოპოტას ტერიტორიაზე გადის. ადგილობრივების თქმით, კომპლექს გზა უკანონოდ აქვს ჩაკეტილი. დაწესებულებაში კი ამბობენ, რომ ტერიტორია დახურული ზონაა და აქ გადაადგილება მხოლოდ დამსვენებლებისთვისაა დასაშვები. ეს პატარა მონაკვეთი აძლევს რაღაც 1-10 კილომეტრამდე შეღავათ. მე რა ვიცი, ახლა ჩვენ ხარ. არა, დიდი შეღავათ ხალხი. ისაც დაგრეულზეთ დავდივართ. სანამ იქ ჩახვალ მიხვალ კიდეს თელავში. ან ვიღაცა მართლა ავად გახდეს რაღაცა. წაიყვანო, სანამ იქ დან მოვული, მანამდე ადჯერ მიხვალ თელავში. ჩვენ საჯარო რეესტრიდან მოიყვით ეს მონაცემი. ეს გზის მონაკვეთი. არ არის ამათი კერძო. აქედან გამომდინარე ამათ არა ამის გადაკეთვის. ეს არის მოკალაკეთა გადაადგილების შეზღუდვა უკან. მოგახსენებთ 2007 წელს დაიწყო ამ კომპლექსის შენება. აქ არაფერი არ იყო, აქ იყო თევსაშენი ტბა. პატარა ჯაობი. ამის გაკეთება რომ დავიწყოთ, პირველში გაკეთდა კომუნიკაციები. პირველად გაკეთდა იყო გზა. არსებული გზა არ არსებობდა, არც ეს და არც დამაკავშირებელი ცენტრთან. იქ იყო ჩვეულებრივი ხევი, რომელიც თავიდან მოიხრიშა და თითქმის ყოველთვის ხდებოდა ამ გზის შერემონტება და გაკეთება. უკვე 2011-ში მოხდა, რომ როცა კომპლექსი განვითარდა, მთავრობამ ასფალტის საფარი დააგო აღნიშნულ გზაზე. რაც შეეხება თვითონ გზის გაგრძელებას, რომელსაც ახორციელებს მუნიციპალური განვითარების ფონდი, აქ არსებობს ჩვენს მუნიციპალური განვითარების ფონდში ხელშეკრულება. მის საფუძველზე ჩვენ აქ აგვახორციელებინა 1,000,000 ინვესტიცია, აღნიშნულ ტერიტორიაზე AES კოტეჯები აშენებული ჩვენს მიერ და მუნიციპალურ ფონდს გადაიკეთებინა გზა. ბათუმის უმაღლეს საბჭოში მომხდარ ინციდენტს პროკურატურა იძიებს. საქმე დეპუტატ მედია ვასაძესა და მოქალაქე დოდო დიასამიძეს შორის მომხდარ დაპირისპირებას ეხება. დიასამიძე ამბობს, რომ დეპუტატთან ჯანმრთელობის შესახებ დაწერილი განცხადების გამოსათხოვად მივიდა, მან კი სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენა. მედია ვასაძე ბრალდებას უარყოფს, გამოძიება სისხლის სამართლის 125 მუხლით მიმდინარეობს. მომენტში ხელშეკრულების ასლი და ჩემი წერილის ასლი და რა შეჭirdებაო, ჩივილს მიპირებო, ხო? მე ვთქარი, არა, სახში უნდა წავიღო და მექნება სახში. გადმოვატონა მედია ამ დაცვას გამოართვა სტელაფონი და მისროვა რა და დალეწა ეს სტელაფონი, ჩამოცვივდა ეს ნაწილად. ეხა მომერე დაცვამ ჩამომიტანა აწყა ეს სტელაფონი, ჩამომიტანა. არაფერი არ ჩამიდენია საიმისოდ. მე მისთვის სიტყვიერი შეურაცხყოფაც კი არ მიმიყენებია. პირიქი ძალიან გაგებით მოვეკიდე მის პრეტენზიას, რაც ქონდა, რომელიც იყო სრულიად დაუსაბუთებელი. ნაჭარის უმაღლეს საბჭოში მომხდარ ინციდენტთან დაკავშირებით დაწყებულია გამოძიება სისამართლის კოდექსის 125 მუხლით. სისამართლის საქმე დაექვემდებარება აჭარის პროკურატურის საგამოძიებო ნაწილს, რომელიც აწარმოებს გამოძიებას. გამოძიების ამ ეტაპზე დაიკითხა უმაღლეს საბჭოს თანამშრომლები და ვფიქრობთ, რომ ეცებულებათა ამოწურვის შეგროვების შემდეგ მოხდება გადაწყვეტილების მიღება. ახალციხეში ამბობენ, რომ ადგილობრივ გამგეობაში კადრების მისაღებად კონკურსის გამოცხადება გაჭიანურდა. გამგებლის განმარტებით კი პროცესის დასაწყებად სამთავრობო დადგენილებას ელოდებიან. მუნიციპალიტეტის თანამშრომლება კონკურსის გამო სამსახურიდან გათავისუფლების თაობაზე განცხადება აპრილში დაწერეს.
ყველა მუნიციპალიტეტში არის ზედაზღვარი სამსახურებრივი, სადაც არის აღნიშნული გარკვევით, რომ თქვა ახალციხის მუნიციპალიტეტში დასაშვებია თქვა ამდენი თანამშრომელი, თქვა ადიგენის შესაბამისად ამდენი და ამ ზედაზღვარს ველოდებთ. მე ვიღებ ზედაზღვარს და იმის შესაბამისად დაინიშნება საკონკურსო კომისია. Თავრობის დადგენილება იქნება ეს რა თქმა უნდა. Წევრთა რაოდენობას და საბოლოო ვარიანტს და უახლოეს დღეებში გაცნობებთ. გამოცხადება კონკურსი. ამის შემდეგაც გამოცხადება კონკურსი იმ სავარაუდო ვაკანტურ ადგილებზე, რომელსაც გამგეობა გამგებელი მოგვაწვის გამგეობის კუთხით. შემდეგ ეს კომისია განიხილავს კანდიდატურებს. მუშაობს საფინანსო ბიუჯეტის სამსახურში. ერთი თვის წინ დამევალო უფროსის მოვალეობის შესრულება. მოვალეობა შევასრულებ მანამ, სანამ დაინიშნება უფროსი. ათ თანამდებობა ყველაზე გამოცხადებული არის ვაკანსია. სავარაუდოდ გამოცხადება კონკურსი და ვაპირებ რომ მივიღო კონკურსში მონაწილეობა.